ქობულეთის მუნიციპალიტეტის გამგებელმა საქართველოს ჩემპიონებს უმასპინძლა. სპორტსმენებმა ჭიდაობას და ძალოსნობაში სხვადასხვა წონით კატეგორიაში გამარჯვება მარტში გამართულ ჩემპიონატზე მოიპოვეს. სულხან ევგენიძემ ახალგაზრდა სპორტსმენებს და მწვრთნელებს გამარჯვება მიულოცა და დააჯილდოვა. სპორტსმენების და მწვრთნელების წასახალისებლად სპორტის მხარდაჭერის პროგრამიდან 3000 ლარი გამოიყო. წარმატებებიდან გამომდინარე, ჩვენ წელს პირველად არაზუსტ მწვრთნელების დაჯილდოება ხდებოდა და წელს მწვრთნელებს დავაჯილდოვეთ და ჩვენ გვინდა ვიფიქროთ, რომ მომავალში ძალიან ბევრი წარმატებული სპორტსმენი ყავს სხვადასხვა სახეობაში და გვინდა სტიპენდიის სახითაც დავეხმაროთ ამ ახალგაზრდებს, იმიტომ რომ ბავშვები ძალიან მოშორებული სოფლებიდან დადიან, არის 6-7 კილომეტრი ფეხით უწევთ სიარული ამ სპორტით, რომ ვარჯიშობენ. საქართველოს ჩემპიონატზე 15 წლამდე ასაკში პატარა ნოჩმა ჭაბუკებმა მოიპოვეს ჩემპიონობა, პირველი ადგილი ორმა დაიკავა და ერთმა დაიკავა სამი ადგილი. რისთვისაც დაჯილდოვდნენ პატარა ნოჩმა სპორტსმენები და ამისთვის სპორტს მადლობა ვუხდით გამგებლობას.